ქალების ინტეგრირება შრომის ბაზარზე პირველ რიგში საკანონმდებლო საფუძველი ჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ არსად არანაირი აკრძალვა არ არის, მაინც არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ქალების და კაცების მიმართ დამსაქმებას აქვს განსხვავებული დამოკიდებულება და აუცილებელია ასეთი ფაქტების პრევენციისთვის შემოვიდეს რამე სანქცია, იმიტომ რომ სანამ არ მოხდება კონკრეტული ფაქტის და ფაქტზე რეაგირება, სანამ დამსაქმებლები არ მიხვდებიან, რომ ეს არის დასჯა დაქმედება, მანამდე ნამდვილად ამ პრობლემას არ შველება. თუმცა აქ მთავარი, რა თქმა უნდა, ყოველთვის ნებისმიერ საკითხთან მიმართებაში არის განათლების ხელმისაწვდომობა და სხვადასხვა პროფესიების სათვისების თანაბრობა ქალების და მამაკაცების მისამართით. პირველ რიგში ეს აუცილებელია, როგორც მოგახსენეთ, რომ იყოს დასჯადიქმედება თუ განსხვავებული მიდგომა იქნება, იმიტომ რომ ეხა გამომდინარე იქიდან, რომ კანონმდებლობაში არანაირი განსხვავებული მიდგომა არ არსებობს, შესაბამისად არც სანქცია არსებობს, არადა პრაქტიკა განსხვავებულია. ერთია კანონი, მეორე არის კანონის აღსრულება და კანონი მაქსიმალურად აღსრულებადია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ დაზღვეული არის ყველა სახის გამონაკლისებიდან, რაც გვაქვს სამწუხაროდ პრაქტიკაში. ეს ერთი, და მეორე ეს არის, რომ იგივე ქალებთან დაკავშირებით აუცილებელი არის მათთვის განსაკუთრებული ხელის შეწყობა, როდესაც ისინი მუშაობენ, იგივე საბავშვო ბაღები იქნება თუ სკოლები, იმისაც რომ მათ მოახერხონ ყურადღების მიქცევა თავისი შვილებისადმი, და თუ თქვათ მათ სამუშაო გრაფიკი არ ემთხვევა ჩვეულებრივ საჯარო საბავშვო ბაღების ან სკოლების გრაფიკს, აუცილებელი არის სპეციფიური გრაფიკის მქონე სასწავლო აღზრდელობითი დაწესებულებების არსებობა იმისთვის, რომ ეს არ იყოს ქალისთვის დამატებითი ხელშემშლელი ფაქტორი სამსახურში ყოფნისას. იგივე საკითხი განსაკუთრებით არის მნიშვნელოვანი სტუდენტებთან მიმართებაში, ახალგაზრდა სტუდენტ გოგოებთან მიმართებაში. თქვენ თუ ნახავთ სტატისტიკას სტატუსში შეჩერებული სტუდენტებისა, რატომღაც არის მოარული ხმები, რომ მთავარი პრობლემა არის ფინანსური პრობლემა, რომ ვერ იხდიან გადასახად სწავლის. თუმცა მე, როდესაც ეს სტატისტიკა დეტალურად შევისწავლე, აღმოვაჩინე, რომ გაცილებით მეტი არის ისეთი სტატუსში შეჩერებული სტუდენტი, რომლებსაც თავი დაანებეს სწავლას, იმიტომ რომ გათხოვდნენ, იმიტომ რომ შვილი შეეძინა და ვეღარ ახერხებდნენ სწავლას. და განათლებაზე ხელმისაწვდომობაზე როცა ვსაუბრობ, ზუსტად ამას გულისხმობ. იგივე უმაღლეს სასწავლო დაწესებულებების დავალდებულება, რომ მათ შექმნან ნორმალური სასწავლო პირობები. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს უნდა გააკეთოს სახელმწიფო უმაღლესმა სასწავლებლებმა და შემდეგ უკვე კერძო უმაღლესმა სასწავლებლებმა, იმისათვის, რომ თუ ლექცია, ვთქვათ, 6 საათზე და 7 საათზე იწყება, ამახელი არ შეუშალოს სტუდენტ გოგონას, რომ განათლება მიიღოს, იმიტომ რომ განათლება არის საფუძველი ყველა იმ საკითხებზე, რაზეც აქამდე ვსაუბრობდით, იგივე შრომით ბაზარზე კონკურენტუნარიანობა და იგივე ხელმისაწვდომობა ნებისმიერი სახის სამსახურსა. ისეთ რა მინიმალური ხელფასი განსაზღვრული არის ქვეყანაში, მართალია ეს არაადეკვატურია და არასახავს დღევანდელ რეალობას. რაც შეეხება მინიმალური ხელფასის განსაზღვრას ქალისთვის განსხვავებულად და კაცისთვის განსხვავებულად, ამის წინააღმდეგი ვარ. მინიმალური ხელფასი უნდა იყოს ერთნაირი მიუხედავად გენდერისა. რა თქმა უნდა, არის ტრადიციული პროფესიები, რომლებიც აღიქმება რატოღაც არის ქალის პროფესია და პირიქით არის კაცის პროფესია. ახლა მასწავლებლების, განსაკუთრებით თქვა საბავშვო ბაღის მასწავლებლების 99.9% აღზრდელებისა და მათი თანაშემწეებისა ქალები არიან და მაგალითად ფრინავი ქალი მარტო ერთია ხო საქართველოში. რა საკითხს არ ნავილაპარაკოთ ბოლოს, აი თუ დავუკვირდით, ყოველთვის განათლებამდე მივდივარ. როდესაც ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას იმის მიხედავად, ახალგაზრდობაში როდესაც იღებს გადაწყვეტილებას პროფესიის არჩევაზე, არის ქალი თუ არის კაცი, მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება რა პროფესია უნდა და არ უნდა იფიქროს. უნდა სტერეოტიპები, რომელიც არსებობს, მეტნაკლებად მაინც იმსხვრევა, თუ ადამიანს ამის მოწოდება გააჩნია, ხო? უბრალოდ აქ ლაპარაკი არის, რამდენად ხელმისაწვდომია შესაბამისი განათლება. მაგალითად, თუ პროფესიულ განათლებაში ახალგაზრდა გოგონა გადაწყვეტა, რომ შემდუღებელი გახდეს,
და პროფესია ასეთი აირჩიოს ან ზეინკალი, ჯერ ერთია რომ რამდენად ექნება ამ სურვილი, მაგრამ მეორე არის რამდენად აქვს ამ საშუალება რომ ეს პროფესია შეისწავლოს და ამ პროფესიას დაეუფლოს. მე ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ზოგადად ბუნებაში არსებობს ქალის და კაცის პროფესია. ეს ძალიან ინდივიდუალურია, ადამიანზე არის დამოკიდებული და ეს ჩარჩოები იმსხვრევა სწორედ აი მერთეული მაგალითები და როდესაც ვიღაცა ნახა, მე ნახე სიუჟეტი ფრინავ ქალზე და ალბათ ბევრი ახალგაზრდა გოგო ამ სიუჟეტს რო ნახავდა დაფიქრდებოდა იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ გოგოა შეიძლება აირჩიოს ფრინავობა პროფესიად ან მეზღვაურობა ან რაიმე სხვა, ასე რომ ეს დროები ვითი ამბავია, დროთა განმავლობაში ყველაფერი ეს იცვლება. ადრე იყო პროფესიები, რომელსაც ვერ წარმოიდგენდნენ, რომ შეიძლება ქალს ემუშავა, ახლა ეს სასაცილოდ არ ყოფნის, გავადრო და ასე იქნება სხვა პროფესიების მიმართაც. ეკონომიკური ძალადობის ყველაზე დიდი გამოვლინება არის ნეპოტიზმი. როდესაც ადამიანს აქვს შესაბამისი განათლება და უნარები, რომ იმუშავოს კონკრეტულ თანამდებობაზე, მაგრამ იმიტომ რომ არ აქვს ნაცნობობა, არ არის ვიღაც ნაცნავი მეზობელი ან ახლობელი, ამ თანამდებობას ვერ იკავებს და შესაბამისად რჩება ხალხელფასის გარეშე. ეს თანაბრად შეიძლება იყოს როგორც ქალის, ასევე კაცის მიმართ, მაგრამ ზოგადად სამსახურში აყვანის დროს, რაც არა ბიძაშვილ მამიდაშვილი იყოს, მაინც ქალების მიმართ შეკითხვები ცოტა მეტი ისმება ხოლმე, რომ რამდენი შვილი ყავს, აპირებს თუ არა გათხოვებას, უახლოეს მომავალში გეგმავს თუ არა კიდე ახალი შვილის გაჩენას და ამ მსგავსი შეკითხვები კაცის მიმართ არასოდეს იბადება. ასე რომ ჩემთვის ეკონომიკური ძალადობა სწორედ არის შესაძლებლობა სამსახურის ხელმისაწვდომობის დაკარგვისა, რაც სამწუხაროდ ძალიან ხშირია ჩვენს ქვეყანაში. მე ვიცი ახალგაზრდა გოგოებიც და ბიჭებიც, სხვა შორის თანაბრად ამ შემთხვევაში არ არის ხოლმე განსხვავება სქესის მიხედვით, რომლებმა ძალიან კარგი განათლება მიიღეს საქართველოში თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ, განსაკუთრებით დაბრუნდნენ იმედით საქართველოში, რომ თავის ქვეყანას გამოდგომოდნენ, მაგრამ დღემდე დაიარებიან უმუშევრად, იმიტომ რომ ვერ მოახერხეს აი იმ ჯაჭვში ჩაჯდომა, რასაც ნეპოტიზმი და ნაცრობ მეგობრობა ქვია.